Pedagogiuri მოღვაწეობის პრაქტიკაში პირველკლასელთა მასწავლებლებს მიმდინარე სასწავლო წელს ახალი მეთოდით მოუწევთ პატარებთან მუშაობა. Სწავლება მშობლიურ დედაენასთან ერთად კომპიუტერის გამოყენებასაც ითვალისწინებს. Siahlea, magram, esa rarisiseti damokite budido, aim cignir omari hozda, auzibat computerit isargeblon. Orive ertat, cer cignit vihem zvanelept, visaulit ceras, visaulit kit hozda, șemde computer stavah, martim tro, care sahali so gasarto visatamașuebi, rogors cartuși, matematica și englisuri, gakotile bidamotaje bulida, da programe bulida, la peri, aris damokite bulid, cignir, cignir, ertat computerit. Imisatvis rom aghnichnul siakhles momzadebuli shekhvedrodren pirveklaselta pedagogebam metsnirebisa da ganatlebis saministrus gadaqvatilebis saputzulze shesabamisi gadamzadebis kursi gaiares. Gaviari gadamzadebis kursi kompyuterebtan dakavshidebit es moqta zestaponshi tbilisdan iqo tviton kompyuteris tsarmomadgeneli gadavemzadet gaviget როგორ მოხმარების წესები, მუშაობის წესები და თანდათანობით დამონტაჟდება ჩვენს კლასებში გამართული ტექნიკა და შემდეგ ბავშვებსაც ვასწავლით მას. Ზესტაფონში ახალ სასწავლო წელს 720 პატარამ პირველად შეაღო სკოლის კარები. ყველა მათგანს პრეზიდენტის საჩუქარი ეგრეთ წოდებული ბუკები სასწავლო წლის პირველ დღესვე დაურიგდათ. ზედა საქარის საჯარო სკოლის 17 მოსწავლესთან ერთად კომპიუტერი პედაგოგსაც აჩუქეს. Ძალიან კაი კომპიუტერი რომელსაც უნდა ვისწავლო კარგად, ძალიან კარგად. Ზესტაფონის მუნიციპალიტეტში მთლიანად ყველა საჯარო სკოლაში ყავს 44 პირველი კლასი, 44-ვე პედაგოგისათვის ჩამოვიდა საჩუქრად იგივე ბუკები როგორც პირველკლასელებისთვის, მათში ჩატვირთულია სპეციალური პროგრამა, რითაც პედაგოგი გაუწევს კონტროლს მოსწავლეთა კომპიუტერებს. ეს ტექნიკა გამონტაჟდება ყველა სკოლაში და დღეს უკვე ჩვენ დავარიგეთ პედაგოგებისათვის განკუთვნილი კომპიუტერები. Ანუ სასწავლო პროცესი სრულად ყოფნაშია, რომ ჩვენმა პირველკლასელებმა დანიშნულებისამებრ აითვისონ და გამოიყენონ პრეზიდენტის საჩუქარი. Უსურვებთ მათ წარმატებებს თავიანთ პედაგოგებთან ერთად. Მიღებული ინფორმაციით, ყველა საჯარო სკოლაში შიგა სასკოლო ქსელი დამონტაჟდება და პედაგოგები მოსწავლეებთან ერთად შეძლებენ საგაკვეთილო პროცესის წარმოებას. Ქართულ ფრანგული თეატრალური პროექტის პირველი შედეგი უშაგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო თეატრში ოპუს 115 დადგმულია. Საპრემიერო ჩვენება 15 სექტემბრის საღამოდან დაიწყო. Spectacolul მუშაობა მსახიობებმა პირდაპირ სცენაზე სამაგიდო რეპეტიციების გარეშე დაიწყეს და ორ კვირაში პრემიერაც ითამაშეს. Ეს იყო ძალიან რთული პროცესი, ძალიან დამღლელი, მაგრამ ამავე დროს უზომოდ საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რეჟისორია ბატონი ალექსი. Ქონდა ცოტა დრო, ვიყავით ძალიან მობილიზებულები და ვიყავით ძალიან შეშინებულები, იმიტომ რომ ზესტაფონის მაყურებელი არის ერთ-ერთი საუკეთესო მაყურებელი, ძალიან კრიტიკული და ყოველგვარ მოლოდნის გადააჭარბა, აი არ ვიცი, ემოციებისგან მიჭირ საუბარი. Ისე მიიღო სპექტაკლი, რომ არ ვიცი, ამაზე დიდი საჩუქარი მსახიობისთვის და რეჟისორისთვის ალბათ არ არსებობს. Უღრმესი მადლობა ყველას. სხვისკენ მივყავართ ამ ყველაფერს რა და არის ლაკონურად ყველაფერი აღნიშნული, ერთად გაერთიანებული ამ ყველაფერში ცეკვაც, პანტომიმაც, მუსიმღერაც და ნუ რაღაც მთლიანობაში ერთ ჯგუფს ქმნის და რაღაც საინტერესოა. Მე ვფიქრობ, რომ ეს თვითონ მაყურებლის გადასაწყვეტი არის და მაყურებელმა უნდა აღნიშნოს ეს ყველაფერი ახლისკენ სვლა. Მე ვფიქრობ, რომ გამოვიდა და შედგა დღევანდელი პრემიერა. ჩემთვის როგორც მსახიობისთვის ეს იყო პირველი რაღაც, პირველად შევეჭიდი ასეთ რამეს, რომ 6 დღეში დადგა სპექტაკლი, თან ამხელა როლი ვთამაშო, მაგრამ ეს იყო რა თქმა უნდა რეჟისორის დამსახურება, იმიტომ რომ სრული თავისუფლება იყო სცენაზე, სრული თავისუფლება. ეხლა ის არა რომ რაღაცები გადაგვემეტებია, მაგრამ თავისუფლებას გვაძლევდა, იმპროვიზაციას გვაძლევდა, მუსიკაც ყველაფერი ხელს გვიწყობდა და
მეგონი შედგა პრემიერა და დიდი მადლობა ზესტაფონელ მაყურებელს. Სპექტაკლში 8 მსახიობი იყო დაკავებული, მათგან 3 რეჟისორმა სხვადასხვა თეატრებიდან მოიწვია. Ეს ტემპები რა ტემპებითაც ჩვენ ეს სპექტაკლი დავდგით, ჩემთვის უკვე არც ისეთი სიახლე იყო, უფრო რთული იყო ალბათ რასაკვირველია იმ მსახიობებისთვის, ვინც აქ იყვნენ. არ ვიცი, ეს არის საოცარი თეატრი, მე ვარ აღფრთოვანებული ზესტაფონის თეატრით, იმიტომ რომ საოცარი ერთსულოვნება, ძალიან მეგობრული და ძალიან საყვარელი ადამიანები მუშაობენ აქ და ალბათ ძალიან ხშირად ჩამოვახვევ მაშინაც კი, როცა სპექტაკლები აღარ მექნება. არანაკლებ ნიჭიერი ხალხი არსებობს საქართველოს სხვა კუთხეებშიც. Вот самцохарот сашолеба наклеби мат წარმოაჩინა თავის თავი და ამიტომაც კეთდება ეს პროექტი აქ და მე ამ ხალხთან რა ვიცით სად ერთი ძალიან დამეგობრი და მე პროფესიული მხრივ ძალიან მაღალი დონის კვალიფიციური მსახიობები არიან და ძალიან სასიამოვნოდ მოხდა ეს სინთეზი ჩვენ შორის და მე იმედი მაქვს რომ ეს კიდევ გაგრძელდება აქ იქნება თუ სხვა და მე არ მაქვს არც ერთ პრობლემა თამაშის. Opus 115 ზესტაფონის თეატრის სცენაზე საფრანგეთში მოღვაწე ქართველმა რეჟისორმა ალექს ჯაყელმა დადგა. ამავე დროს ის სპექტაკლის ქორეოგრაფი და მუსიკალური გამფორმებელიცაა. Ну, ამ სპექტაკლებში არის ბოროტისა და კეთილის ბრძოლა, რაც ყოველთვის აქტუალური იქნება მსოფლიოში და დღეს მით უმეტეს აქტუალურია. Აქ არის ბოროტი და კეთილი, რომელიც ებრძვის ერთმანეთს და ეს ბოროტი და კეთილი ადამიანშია ყოველთვის და ადამიანი ან მოახერხებს ამის დაძლევას, ან ვერ მოახერხებს. აი ამ ნიშნით შევარჩი ეს 4 სპექტაკლი. მეორე, რა თქმა უნდა, მათ მაქსიმუმი გააკეთეს მსახიობებმა. მე ვარ გმაყოფილი, შეიძლება ითქვას, მაგრამ მეტის გაკეთება შეიძლება. ჩემთვის ცოტა რიტმი აკლდა, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, ეხლა სტრაფად არის დადგმული, ამას სჭირდება გათამაშება, ამას სჭირდება მაყურებლის მოსვლა თეატრში, იმისათვის რომ სპექტაკლმა იცოცხლოს. წარმატებული იყო თუ არა პრემიერა, რეჟისორის თქმით, იმაზეა დამოკიდებული, რამდენად მყარად ჩაჯდება ის თეატრის რეპერტუარში. ტრაგიკომედიის დასასრულს კი მაყურებელმა თავისი დამოკიდებულება ასე გამოხატა. მართლა გითხრათ, პირველად ვარ ზესტაფონში თეატრში, მაგრამ 4000 კილომეტრზე ვარ ჩამოსული მაგისათვის გერმანიიდან, ვახო მთავარ როლში ვინც იყო, ჩემი მეგობარია, ჩემი მეჯვარია და ძალიან ძალიან ნასიამოვნები დავრჩი. Spectacolul საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. Პროექტის პარტნიორია თეატრალური კომპანია Presto Andante. Მის ფარგლებში ზესტაფონელ მაყურებელს კიდევ 3 საპრემიერო ჩვენება ელის, მათ შორის პირველი 18 სექტემბერს გამართება. Ამის შემდეგ უტოპსიას კიდევ 2 დღეს ნახავენ მაყურებლები. მსახიობთა გუნდი რეჟისორის გადაწყვეტილებით იგივე იქნება. ფეხბურთში სოფლის გუნდებს შორის მუნიციპალიტეტის ჩემპიონის გამოსავლენად ასპარეზობა რამდენიმე დღიანი შეჯიბრებების შემდეგ ფინლანდეთს მივიდა. ერთმანეთის პირისპირ შაშანდელი ჩემპიონისა და საქარისა და სოფელ კვალიტის გუნდები წარსდგნენ. 2:30 წუთიან ტაიმში საქარლებმა გამარჯვების მოპოვება შეძლეს და ჩემპიონის ტიტულიც შეინარჩუნეს. მესამე ადგილი კი პირველმა სვირელმა ფეხბურთელებმა დაისაკუთრეს. ტრადიციისამებრ გამარჯვებულ გუნდ ჭედილა აჩუქეს. Gasul წელსაც საქარა გახდა ჩემპიონი, ეს მართლაც ნიშნავს რაღაცას, რომ მორწელი და ზედიდან ჩემპიონები ხდებიან. Minda კიდევ ერთხელ მათ მიულოცო, გქონოდეთ სულ მუდამ წარმატებები, ასევე მინდა უსურო კვალიტის გუნდს და ყველა იმ გუნდს, რომელიც მონაწილეობდა ჩემპიონატში, რომ წარმატებებისთვის მიაღწიოთ მომავალ წელს და ვარჯიშის შედეგად ყველაფერი ხდება. ამავე დროს გადავეცით ჩვენ მათ პრიზები შესაბამისი, მაგრამ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ, მისმა რაიონულმა ორგანიზაციამ დააწესა განსაკუთრებული პრიზი, როგორც იტყვიან, ცხვარი, კარგი ცხვარი უკიდა გამარჯვებულს იმისათვის, რომ იქ ეიფონ და ერთმანეთს მოეფერონ. ძალიან გაგვეხარდა, მაგრამ ძალიან გაგვიჭირდა ცოტათი და კარგი თამაში იყო და მოულოცავს უყველა ქვედა საქარას. ყველა საერთოდ ძალიან გახარებულია. სასოფლო თემების გუნდებს შორის ტრადიციული ჩემპიონატის ფინალი წელს ამ გათამაშებაში მონაწილეობდა 11 სასოფლო თემის გუნდი. ფინალში გავიდა ქვედა საქარის და სოფელ კვალიტის გუნდები, გაიმარჯვა ქვედა საქარის გუნდმა, რასაც ულოცავს ამ გუნდს, ულოცავს
კვალიციის გუნდსაც და ყველა მონაწილეს. ეს იყო ღირსეული მოთამაშეების შეხვედრები, მათ მიიღეს დიდი სიამოვნება და იციან რომ ეს ტურნირი ტრადიციულია, ყოველწელიწად სტარდება სექტემბრის დასაწყისში და სასოფლო თემებს ყველა გუნდს ურჩევა ახლავე დაიწყოს მომზადება და ამ ტრადიციულ პაექრობაში მიიღოს მონაწილეობა.